ბავშვობაში ვინ გინდოდა რო გამოსულიყო? ბავშვობისას? ბავშვობისას თუ არ მოგატო ღვინის ნახსის დირექტორობა მითოდა. ოდა დუმბაძე წერათა კავშირის თავმჯდომარეა და ასე ახლა მასში კომუნისტების და სხვის როგორ იყო ასე მაგიდა და მერე დიდი მაგიდა და დიდი კაბინეტი რა თქმა უნდა და ზის ნოდა დუმბაძე ასე თავის მაგიდაზე და ხო მაგიდები და აქეთ თავშიდის ნოდა მალაზონია და აქეთ ვიწყაც რუსი მწერალი ყავთ სტუბრა და ახლა რუსებს ჩაისვა გეუყოს და ერთი ვაკრუშკა ნოდალია ვაკრუშკა ჩაიდა მეცრე მეითხოვა ნოდარზე უნდა ბიჭო ფეხებს შეგიწე თუ რამას ყერები თუ გოუსკა დაკ ფუფკავს ეს შობეცა სამწუხაროდ ამ ქვეყანაშიდაც ასე აი ღმერთის მიმართ ის კი არა რა იცხოვრონ ისე როგორც ის ამბობს არამედ აი ვაზელინის წასვით ცდილობდა და ის ღმერთია